რატო ვაყენებთ ასე მტკივნეულად ამ საკითხს, ასე ვთქვათ, ჩვენს ქვეყანაში რატომ არის ეს პრობლემა და ზოგადად რა პრობლემები შეიძლება გამოიწვიოს ამ უკონტროლო მიგრაციამ. საერთოდ როგორ ხდება, ხო? მოდი წარმოვიდგინოთ, რომ აი საქართველოს ტერიტორიაზე რამდენი ადამიანი შეიძლება რომ დაცხოვრობდეს, აი რომ კომფორტულად იცხოვროს საქართველოს ტერიტორიაზე. ეხლა ვართ 3,5 მილიონი, ხო? 3,900,000 ასე ვთქვათ ხელისუფლების მონაცემებით, მაგრამ მოდი 4 მილიონი ვთქვათ. აი წარმოვიდგინოთ საქართველოში მოსახლეობა იმ დონეზე გამრავლდა, რომ რამდენიმე ათეული მილიონზე ავედით რა. აი პირობითად ვთქვათ 100 მილიონი გავხდით, ხო? დაუშვათ. რაღაც მომენტში შეიძლება მანამდე შეიძლება 100 მილიონის მერც რაღაც მომენტში დადგება ის საკითხი, რომ ჩვენს ტერიტორიაზე, ჩვენს კუთვნილ ტერიტორიაზე კომფორტულად ვეღარ ცხოვრობთ რა, ფიზიკურად მოდი ესე ვთქვათ, ვეღარ ვეტევით რა. და საჭირო არის რომ ქართველებმა ეკონომიკურადაც ძლიერი ვართ, პარალელურად ასე ვთქვათ, ფულის პრობლემა არა გვაქვს და საკითხი დადგა ესე რომ მოდი სხვა ტერიტორიები რო ავითვისოთ ამაში რა პრობლემა არის. პირიქით, ხო, არაფერი, თუ პრობლემა არ არის, უკეთესი არის რაც მე ტერიტორიას ავითვისებ და ქართველები მე ტერიტორიაზე ვიცხოვრობთ. ასეთ შემთხვევაში არჩევანს როგორ ქვეყანაზე რა ტერიტორიაზე გავაკეთებთ? იმ ქვეყანაზე ხა დაუსახლებელი ტერიტორია, რომელიც არავის არ ეკუთვნის, ნუ ეგეთი არ არსებობს ხო ფაქტიურად, ხო? ანუ აქცენტი როგორ ტერიტორიაზე, როგორ ქვეყანაზე გაკეთება? იმ ქვეყანაზე, რომელიც ეკონომიკურად ძლიერია, მენტალურად, იდენტობით მოძლიერებული არის, რაღაც ერთიანობა არის, ესეთ ქვეყანაზე გავაკეთებით არჩევანს, რომ ავითვისოთ და გადავცხოვრდეთ, დავსახლდეთ, თუ ავირჩევთ ისეთ ქვეყანას, სადაც ხალხს ეკონომიკურად მნიშვნელოვნად უჭირს, ხალხი გარბის ამ ქვეყნიდან, საზოგადოება დაგსაქსული არის. მე მგონი მეთანხმებით ალბათ, რომ გავაკეთებდით ისეთ ქვეყანაზე არჩევანს, რომელიც მეორე შემთხვევაში თქვი, ხო, ქვეყანა, სადაც მნიშვნელოვანი დემოგრაფიული პრობლემა არის, მომაკვდავიერი არის, ეკონომიკური სერიოზული პრობლემები აქვს და ამ ქვეყნიდან ხალხი გარბის, ხო? ესეთ ქვეყანაზე გავახებ, პირობითად მე რო წყვიტდე, რა თქმა უნდა, ესეთ ქვეყანაზე გავაკეთებდი არჩევანს. და როგორ ხდება, ხო? ფულის პრობლემა არ გვაქვს, მივდივართ ამ ქვეყნის ხელისუფლებასთან და ვიწყებთ ვაჭრობას, რაღაცას ვთავაზობთ კონკრეტულს, ხო? დაუშვათ რაღაცაზე შევთანხმდებით ამ ხელისუფლებასთან, ბუნებრივია ხელისუფლება, რომელიც თანახმა არის, რომ საკუთარი ქვეყნის ტერიტორიები გაყიდოს და უცხო ქვეყნის საკუთრებაში გადავიდეს, ეგ უკვე ცალსახად მოღალატეობრივი არის, ხო? და მოდი ამაზე მერე ჩავშლი შემდეგ ნაწილში. ქვეყნის ხელისუფლებასთან შევთანხმდით იმისთვის, რომ ადგილობრივ მოსახლეობაში ამან არ გამოიწვიოს მნიშვნელოვანი უკმაყოფილება, პროტესტმა არ იფეთქოს, ხელშეკრულებას თუ მოხერხებადია, რა თქმა უნდა, სასურველია, რომ გასაიდუმლოებული იყოს და საჯარო არ იყოს. და ამ ხელშეკრულების იქით რა შეთანხმება შეიძლება დაიდოს, ეგ კიდევ ცალკე საკითხი არის. შევთანხმდით მოკლედ დაუშვათ ამ ხელისუფლებასთან და რომ ქალაქები ავაშენოთ ქართველებმა, რომელიღაცა კონკრეტულ კერძო ქვეყანაში. ვაშენებთ ქალაქებს დაუშვათ, აი ქართველები ვართ, ჩავედით, მოვიპოვეთ იმის უფლება, რომ ავაშენოთ ქალაქები და ავაშენეთ ქალაქები. ჩვენი ოჯახებით გადავსახლდით და დავსახლდით იქ. შემდეგი დღის წესრიგში რა დგება, რა ამოცანა, რომ შემთხვევით ის ხო არა, რომ აი ჩვენმა შვილებმა აქ სადღაცას ხომ უნდა ისწავლონ, განათლება ხომ უნდა მიიღონ. გვჭირდება საბავშვო ბაღები, სკოლები, საგანმანათლებლო სივრცე, მოდი ესე ვთქვათ და რავი, ეკონომიკურად არ გვიჭირს, შეგვიძლია რომ ამის ფინანსური, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფა გავაკეთოთ. ბუნებრივია, რომ ამ მიმართულებითაც ვაშენებთ საბავშვო ბაღებს, სკოლებს, საუნივერსიტეტო მიმართულებებს იმისთვის, რომ ჩვენმა შვილებმა განათლება მიიღონ. ამის შემდეგ პარალელურად რა მოთხოვნა გვიჭდება, აი ქართველები ვარ დაუშვათ, ხო? სარწმუნოების მომენტი შემოდის, ხო? გვჭირდება, რავი, ჩვენი ქალაქია, ქართველები ვართ, ქალაქი გვაქვს, რავი, ეკლესია მონასტრები გვჭირდება, ხო? და
იმისთვის რომ ჩვენი რელიგიური დომინირება მოხდეს, გვჭირდება ეს ყველაფერი, ხო? არ ქართველები რომ გადასახლდეთ, ხო მეთანხმებით რომ ესე იქნება. ბუნებრივია რომ ამის პრობლემაც არ აქვს და ხელისუფლება რომელიც იმაზე დავიყოლიეთ რომ საკუთარი ტერიტორიაზე, ქვეყნის ტერიტორიაზე ქალაქები მოყიდოს და გაასხვისოს, ამაზე წინააღმდეგი არ იქნება. და ამ ასე ვთქვათ მიზანსაც მარტივად მოვაგვარეთ. შემდეგი ამოცანა რა დგება ამ შემთხვევაში? შემდეგი ამოცანა ის ხომ არ იქნება რომ ბიჭო, ნახე აი ქალაქები გვაქვს, ხო? ჩვენი ქალაქები, ქართული ქალაქებია და ჯო არის რაღაცა კანონები, მით უმეტეს ესეთი ქვეყანაა, სადაც კულტურულად ჩვენთან მიმართებაში მნიშვნელოვანი სხვაობები გვაქვს და შეიძლება ითქვას რადიკალური განსხვავებები გვაქვს. ანუ ჩვენ რაღაცა კანონები გვჭირდება ისეთი, რომელიც ჩვენს დღის წესრიგზე იქნება მორგებული და ამისთვის რა არის საჭირო? ამისთვის საჭირო არის, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ სივრცეში შესვლა, ჩვენ რომ ჩვენი წარმომადგენლობა ყავდეს თვითმმართველობის, ასე ვთქვათ, მიმართულებით, საპარლამენტო დონეზე, რატომაც არა, ხო? და თუ გავითვალისწინებთ, რა მოხდა იგივე ევროპაში და დასავლეთში, იგივე დიდ ბრიტანეთში, მერები, საკრებულოების, თვითმმართველობის, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელი პირები, მოვიდა ის ხალხი საბოლოო ჯამში, რომლებიც ოდესღაც ამ ქვეყანაში შევიდნენ და დასახლდნენ, ხო? და შემდეგ ხდება ისე, რომ ანუ პოლიტიკური ძალის ფორმირება ხდება. და დროთა განმავლობაში, როდესაც უკვე წლები, 10-15 წელი ეს მიგრანტი საქართველოში ცხოვრობს, მას ეხსნება იმის საშუალება ეძლევა და კარი ეხსნება, რომ მოქალაქეობა მიიღოს. და მინდა გითხრათ, რომ უკვე მოქალაქეობა ათასობით ასეთ მიგრანტს აქვს მიღებული. და თუ ვინმე სამარსი არ გჯერათ, შეგიძლიათ მიბრძანდეთ იუსტიციის სახლებში და ნახოთ რა მდგომარეობა არის ადგილზე. და საქართველოში კიდევ ერთხელ ვამბობ, ამ კუთხით ყველაფერი უკვე არის მოწესრიგებული საკანონმდებლო დონეზე. ეს წინასწარ იზრუნა იმ ფინანსურმა elitebმა, რომლებიც საერთოდ არ აინტერესებთ, მოდი პირდაპირ ვთქვათ, საქართველოში ეთნიკურად საქართველოს ეთნიკური უმცირესობა იქნება თუ როგორ იქნება ეს საკითხი. მათთვის მთავარი არის ფინანსური შემოსავალი. აი, მოკლე მონახაზი, რომ ვიცოდეთ, როგორ ხდება და ეს რომ მიგრანტები საბოლოო ჯამში ითვისებენ და იპყრობენ ქვეყნებს და ტერიტორიებს, სქემა, მოკლედ რომ ვთქვათ, არის ეს და საქართველოში თუ 1 და 2 შვილის ყოლა უჭირს ოჯახს და მისი ნორმალურ გარემოში აღზრდა და ხშირ შემთხვევაში იმ 1 და 2 შვილის გამოსაკვებად ქვეყნის ტერიტორიის დატოვება, ოჯახის დატოვება და ქვეყნიდან წასვლა რომ უწევს, ამ რეალობაში იმ არაბებს და ასე ვთქვათ, ამ კულტურის და იდენტობის მქონე ხალხს 5 და 7 მეუღლე ეყავთ და 18 და 20 შვილი. და იმ მოცემულობაში, როდესაც საქართველოს სულთა მათემატიკურად დემოგრაფიულ ყდომას განიცდის, შობადობა რომ არ ვიცი მინიმუმზე არის ჩამოსული, მაგ რეალობაში სხვა წარმოდგენა ვინმეს როგორ ექმნება, რომ აქ ქართველები უმძიმეს მდგომარეობაში აღმოჩნდებით. ელემენტარულად ფიზიკურად რაოდენობით უმრავლესობაში იქნებიან ის ადამიანები, რომლებიც ჩვენს იდენტობასთან, ჩვენს რელიგიასთან და ჩვენი ცხოვრების წესთან წინააღმდეგობაში მოდიან. ეს ისტორიულადაც ესე არის. ყოველთვის ასე იყო და ასე იქნება, სანამ ქართველები მართლმადიდებლები და ქრისტიანები ვართ. და ამ რეალობაში ვინმეს შეკითხვები რო არ უჩდება კი არა. რავი, უკვე გააზრებული როა არ აქვს რა საფრთხეების წინაშე ვართ. მე რავი, ძალიან დიდ უბედურებას მიანიშნებს და ძალიან დიდ ტრაგიკულ მოცემულობაზე მიანიშნებს ამ ქვეყანას. და კიდევ ერთი მომენტი, ნახეთ, როდესაც აი რასაც მე პირადად ვერ ვიგებ და აი ვერასოდეს ვერ გავიგებ რა. აი, როდესაც სახელმწიფო მედია გამოდის და გეუბნება, ან იგივე ხელისუფლების წარმომადგენელი გეუბნება, რომ საქართველოში ქალაქების გადაცემა არაბებზე და უცხოტომელებზე
ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებში შედის და სასიცოცხლოდ გჭირდება რომ თურმე საქართველოში არაბების საკუთრებაში გადავიდეს, ქართული მიწები, ქალაქები უნდა გადავიდეს. უცხო ქვეყნის მოქალაქეების საკუთრებაში და თურმე ეს ჩვენ სასიცოცხლოდ გჭირდება. აი, ამ ტექსტს ვიღაც რა ჩვენი მოქალაქე რო ისმის. რას ფიქრობთ, რომ ეს ამას შეიძლება რომ ქვეყნის ინტერესების დამცველი პოლიტიკოსი ან სოციალურ მედიაში ან რა ვიცი ნებისმიერ მაუწყებლობაში გამოვიდეს და გესაუბრებოდეს. აი, როგორ წარმოგიდგენიათ საქართველოს არსებობის ისტორიის მანძილზე? შეგიძლიათ დაასახელოთ ეპოქა, როდესაც უცხო ქვეყნის საკუთრებაში ჩვენი ქალაქების გადასვლა იყო ჩვენი ქვეყნისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. ვინც ამაზე გესაუბრება, ხო გასაგებია, რომ ის ცალსახად გაყიდული ტიპი არის. აი ხო ამაზე მარტივად დასახსნელი როგორ უნდა იყოს, ოდესაც გამოდის ხელისუფლება და გეუბნება, რომ ჩვენს ქვეყანას ეხლა სასიცოცხლოდ ჭირდება, რომ ჩვენს ქვეყანაში ქალაქები გადავიდეს უცხო ქვეყნის მოქალაქეების საკუთრებაში. აი ეს ტექსტი როგორ გამშვიდებთ, როგორ ასე ვთქვათ, ახერხებენ ადამიანები იმას, რომ წარმოიდგინოს, რომ ვიღაცამ დედა რა საოცარია თურმე რა ინვესტიციები შემოდის და როგორ გაალამაზებენ და აყვავენ თურმე ჩვენს ქალაქს. აი, ვინც ესე ფიქრობთ, მათთან მაქვს მე ესეთი შეკითხვა, თქვენ თუ დაუშვებდით, რომ აი თქვენ ბინაში ან სახლში სადღაც ცხოვრობთ, ხო? რომ თქვენს ბინაში ერთი ოთახი მიყიდოთ დაუშვათ, რა ვიცი, სხვა უცხო ქვეყნის მოქალაქეს, რომელიც შენთან მიმართებაში აბსოლუტურად განსხვავებული კულტურული თუ რელიგიური თუ ცხოვრების წესი აქვს. იმას შეიძლება იქ საერთოდ ოქროს იატაკი დააგოს და რა ვიცი, შეიძლება ოქროს კედლები, ოქროთი მოაპირკეთოს კედლები. თქვენთვის ეს მისაღები არის? რომ რა ვიცი, თქვენი ოჯახის, თქვენი შვილების გვერდით იცხოვროს ასეთმა ოჯახმა. თუ ეს მისაღები არ არის, მაშინ რანაირად უკრავთ არს იმ მოცემულობას, რომ საქართველოში ქალაქები უნდა გადავიდეს უცხო ქვეყნის საკუთრებაში. ბუნებრივია, რომ ეს არის დაუშვებელი. და რაც შეეხება საქართველოსთან მიმართებაში, მათ შორის ახლა დედაქალაქში ადრე თუ მარტო მარჯანიშვილის აღმაშენების ქუჩაზე იგრძნობოდა ის, რომ ფაქტიურად საქართველო აღარ იყო. დღეს უკვე ქალაქში რო გავიდეთ ნებისმიერ უბანში, ნებისმიერ ახალ აშენებულ კორპუსში, შეგიძლიათ ნახოთ, რომ უცხოელებით არის სავსე. პროცენტულად უცხოელი გაცილებით მეტი ცხოვრობს, ვიდრე საქართველოს მოქალაქე. და ეს მოცემულობა რაღაც მომენტში გახდება უკონტროლო. როგორც კი, ასე ვთქვათ, ეს უცხოელები იგრძნობენ თავს მყარად, როგორც კი რიცხობრივ უმრავლესობაში გადავლენ და არ წარმოიდგინოთ, რომ ეს აქამდე ცოტა დროა დარჩენილი, ეს იმაზე გაცილებით მალე მოხდება, თუ რაიმე მნიშვნელოვანი არ შეიცვალა ამ ასე ვთქვათ პოლიტიკის მიმართულებით, რასაც ქვია უკონტროლო მიგრაციასთან მიმართებაში, ჩვენ ძალიან ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდებით. აქ გაჩნდება ქალაქები და უბნები, სადაც სიტუაციას მერწმუნედ ჩვენი სახელმწიფო ფიზიკურად ვერ გააკონტროლებს. და ამაზე თუ დღესვე არ ამოვიღებთ ხმა და არ ვიზრუნეთ, მომავალში იქნება ძალიან გვიანი. ისეთივე გვიანი, როგორც არაერთი ის პრობლემა, რომელიც დასაწყისშივე აღმოფხვრა არ მოხდა ამის და შემდეგ უფრო სერიოზულ პრობლემებში გადაიზარდა. და აი არ ვიცი ხა ჩვენი გუნდი რასაც აკეთებს, მაქსიმალურად ვართ მობილიზებულები და საზოგადოებასაც ვთხოვთ, რომ ჩართულობა იყოს დიდი, იმიტომ რომ ეს მარტო ჩვენი პრობლემა არ არის, ეს არის ყველას პრობლემა და საბოლოო ჯამში მთელი ქვეყნის ერის პრობლემა არის. არ გულისხმობ ერში არ იგულისხმობა ის ადამიანები, რომლებისთვის საქართველოს ქვეყანას განიხილავენ როგორც ფულის საჭრელი საწარმო ქარხანა და რომლებიც უძრავ ქონებას და საკუთარი ოჯახის მოწყობას და გრძელვადიან პერსპექტივაში საცხოვრებელ სივრცეს საქართველოს საერთოდ არ განიხილავენ და შეგიძლიათ გადახედოთ ქართული ოცნების იმ ლიდერშიპს, რომლებიც
დაუშვათ მინისტრები იყვნენ, ან მაღალ თანამდებობებს იკავებდნენ. მის ხალხი და დღეს აღარ არიან თანამდებობებზე. ის ადამიანები სად არიან? საქართველოში ცხოვრობენ მათი ოჯახები? როგორ უყურებთ ამ საკითხს? და საზოგადოებას მნიშვნელოვანია, რომ ამ კუთხით იყოს აქტიური, იმიტომ რომ ჩვენს გასაკეთებას არავინ არასოდეს არ გააკეთებს და არავის არ უნდა მისცე იმის საშუალება და იმის უფლება, რომ თვალებში ნაცარი გაყაროს და გითხრას, რომ საქართველოში თუ ქალაქები უცხო ქვეყნის მოქალაქეების საკუთრებაში გადავა, ამით ქვეყანა აშენდება და კარგად ვიქნებით. ეგ ეგრე არ იქნება და დროა რომ ამაზე ყველამ ვიფიქროთ.